ეს მომენტი კი არის კერძო საკუთრება. აი დაგვიდგეთ ჰობსი საერთოდ ალაპარაკოს კერძო საკუთრებაზე სახელმწიფო მდე. კერძო საკუთრება მერე ჩდება სახელმწიფოში და ის კერძო საკუთრებაც ისეთია რომ სუვერენს რომელიც არ არის კონტრაქტის ნაწილი ჰობსთან სოციალური კონტრაქტი იდება ჰორიზონტალურად მარტო მოქალაქეებს შორის და მოქალაქეების თავზე მჯდომი სუვერენი ამ კონტრაქტის ნაწილი არ არის. ა სუვერენს სრული უფლება აქვს შენ საკუთრებაზე საქართველოს და რაც მე ის უკნას. ლოკისთვის საკუთრება არის წმინდათა წმინდა რამე ადამიანის. წმინდათა წმინდა ის შეიძლება ეს ამ ტერმინს არ ხმაროს, მაგრამ ესა ყველაზე ფუნდამენტური რამე რაც აქვს ადამიანს. და საკუთრება ლოკისთვის ადამიანს აქვს უკვე ბუნებრივ სტადიაში, ბუნებრივ მდგომარეობაში, ფოფსისაგან განსხვავებით. ფოფსთან ბუნებრივ მდგომარეობაში არ არის საკუთრებას ლაპარაკი არა, ლოკთან უკვე ჩვენ ბუნებრივ სტადიაშიც კი გვაქვს ჩვენ გვაქვს საკუთრება და როგორ წარმოიშვება ეს საკუთრება? თავიდან ხო ყველაფრისა, ბუნებაში ყველაფერი დაუშვათ ხილია, ვაშლები ამოდის, ბანანები, რესურსები არის რაღაცა, წყალია, არაფერი არავის საკუთრება არ არის. მაშინ როგორ გაჩნდება საკუთრება? ბროტება არა, მე რო თქვა რომ ეს ჩემია. რატო არის ჩემი, როცა ღმერთმა მისცა მთელ კაცობრიობას თანაბრად. აი ლოკის ფიქრი ასეთი ჯაჭვით მიდის. აი საიდან ვასკვნი მე რომ რაღაცა ჩემი არის და არა ყველას. ლოკი ამბობს, არის რაღაცა რაც ნამდვილად ჩემი არის, ნამდვილად ხოლმე ჩემია. და ეს არის ჩემი სიცოცხლე და ჩემი შრომა. ანუ მე როგორ დავხარდიო ჩემს შრომას, რაში გამოვიყენებ? ეს არის ჩემზე მთლიანად დამოკიდებული. ამიტომ და მე მეკუთვნის ჩემი შრომა. ამიტომ როდესაც მე ბუნებას წავმატებ ჩემს შრომას, ბუნების პროდუქტს, ის წამატებული შრომით რაცა მიღებული, ბუნების და ყველასი აღარ არის, ისაა უკვე ჩემი. მაგალითად, ვაშლის ხეზე ამოდის 10 ვაშლი, მაგრამ მე ეს ვაშლის ხე დავბარე, მოვწყი და იმ ხემ გამოისხა 100 ვაშლი. მე ამით 90 ვაშლი ჩემი არის უკვე. ანუ იმიტომ რომ ის 90-ში არავის არ ეკუთვნის, მე ჩემი შრომა ჩავდე შიგნით. ასე აი შრომაჩაუდებელი რესურსები კი ყველასი არის, მაგრამ რესურსი რომელიც მე ჩემი შრომა ჩავდე უკვე ჩემია. ამიტომ ის იჭრება და მართლოს ამას, მართლოს ჩემსაც, რა ჩემი სიცოცხლის განუყოფელი ნაწილი ჩემი შრომით მე შევქმენი. და ის თუ მე მართლოს ამას, რატო არ წამართლებს ჩემს სიცოცხლეს? ამიტომ ლოგიკით შეიძლება მოკლა ის ადამიანი თავისუფლად, ვინც მართლოს მე ჩემს საკუთრებას, ჩემი შრომით შექმნილ პროდუქტს. ამ გაგებით არის წმინდათა წმინდა ლოგისთვის კერძო საკუთრება. სტალინმა ეს გადაასწორა, თქვა, ლოკი და ბურჟუაზიულ თეორიებშიო თუ წმინდათა წმინდა არისო კერძო საკუთრება, ჩვენ რატო არ უნდა ვთქვათ, რომ წმინდათა წმინდაა სოციალისტური საკუთრებაო? და ვინც იპარავს სოციალურ საკუთრებას, რატო არ უნდა მოუკლათ ის? ან რატო არ უნდა დავხრიტოთ, გადავასახლოთ, აი კულაკები რა შეიძლება, კულაკების განკულაკება რომ მოხდა კოლმეურნეობებში, ვინც მოიპარავდა რაღაცა პატარა თავთავებს თუ მოიპარავდა და უშე ერთ კონას, ისი შეიძლება სიკვდილი დაესაჯოთ, აი ამ პირველი ტერორიზმის დროს 1932 წელს უკრაინაში ჰოლოდომორი რასაც მოყვა რა. ანუ ლოკი იწყებს ფანარ, ლოკი ამბობს რომ კერძო საკუთრება შენი შრომა რაში ჩადა, ის საკუთრება წმინდათა წმინდა. თუ ეს ტერმინი საერთოდ მიეღენება ლოკს, ეს ტერმინი წმინდათა წმინდა. ანუ ყველაზე ფასეული, ხელშეუკარებელი, ხელდაუკარებელი. რა ხდება? თუ მე დებ შრომას, ბუნებრივი რესურსები იზრდება. ანუ იყო, როგორც მეტაფორულად თქვი, გავშვეთ, 10 ბანანი, 10 ვაშლი, გახდა 100 ვაშლი. 90 ვაშლით ეს გაიზარდა. მაგრამ ამიტომ იქნება ის პროდუქცია, რომელსაც მე ვეღარ ხმარობ მე თვითონ. ამდენ ვაშლი ვერ შეჭამ. ვერც ვაგროვებ. რა გავქნა მაშინ? დაუგროვებელი ვაშლები კი ყველასი უნდა იყოს, აბარა მე თვითონ ვეღარ ჭამ, აბარა უკვე ხარ, ისნა გაფუჭდეს. რაც ფუჭდება, ლოკისთვის ის ყველასია. შეიძლება მე მოიფიქრო, მალფუჭებადი პროდუქტი და ის დავაგროვო, მაგრამ თხილი. აი ეს უკვე სხვა რამეა. მე შეიძლება თხილი მთელი წელიწადი შევინახო და ნელ-ნელა ვხარჯო. აი აქ გაჩნდა იდეა, რომ რა უნდა იყოს ის რესურსი, რომელიც არ ფუჭდება და კაცობრიობა მივიდა ფულის გამოგონებამდე. დაგვიდგეთ, ფული კაცობრიობამ გამოიგონა მანამდე, სანამ საზოგადოებას და სახელმწიფოს შექმნის. იქნება ფული, რომელიც არის ის რესურსი და რომელიც არ ფუჭდება. და რომელიც შეგიძლია შენ გაცვალო ფუჭებად რესურსებზე. მაგალითად, ვერცხლი მე შემიძლია გავცვალო ერთი ზოდი ვერცხლი შემიძლია გავცვალო 1000 ბანანზე, არა? ფული კი ქმნის დაგროვების საშუალებას. მე შემიძლია ბევრი ესეთი ზოდი დავაგროვო. ეს კი ქმნის დიფერენციაციას საზოგადოებაში. ვიღაცა ძალიან გამდიდრდება,
ვიღაცა პირიქით ვერ გამდიდება დიფერენციაცია და ამიტომ იქნება სიხარბეც, რომ ეს მინდა ვიღაცა წაუგლიჯო რა. აი ეს ჩდება უკვე საჭიროება, რომ გაშდეს სახელმწიფო. ხო, ლოგი რა სამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთი საზოგადოება, სადაც იქნება კერძო საკუთრება, ფული, შეიძლება ჩათვალო, რომ ვიღაცა გაღარებდა, ვიღაცა გამდიდა, მაგრამ დოლარი ზუსტად აქ იქნება და ბუნების დანიშნულება კაცობრიობა გაიზარდოს. კაცობრიობის რაოდენობა გაიზარდოს, ადამიანები უფრო მეტი ნიშნებოდნენ და გაიცოს დედამიწა. და ეს არ მოხდებოდა, რომ არ გაჩილიყო ეს კერძო შრომა, კერძო საკუთრება, დოლარის დაგროვება. ამბობს, რომ აი ველურ მდგომარეობაში დღესაც არიან ხალხიო, დავუშვათ ინდიელებთან. და იქ ინდიელების მეფეო, მიუხედავად რომ მეფე არისო, გასლებ დუარესაც ცხოვრობს, ვიდრე ნებისმიერ ინგლისელი გლეხი და მუშაო. იმიტომ რომ მათ ის ზოგად საზოგადოებრივი დოლარი აი ასეთ ქვეყანაში სადაც ფული არის, დაგროვება არის, მეტი იქნება, ვიდრე თუნდაც ვიდრე ყველაზე მაღალი რანგის ამ პრიმიტიულ საზოგადოებაში. იქნება ანუ დოლარი, იქნება ნამეტი პროდუქცია და იქნება საშიშროება, რომ ეს ვიღაცამ წაგართოს. და ამის გამო ჩდება სახელმწიფო. დაგვირთ, რომ ეს უფრო არის შედარებით ოპტიმიზმური ხედვა ადამიანის ბუნებაზე, ჩვენ კვლელები არ ვართ, როგორც ჰობსთან. ჩვენ ჰობსისთვის ჩვენ ვართ ჯუნგლებში ცხოვრობენ კვლელები. ერთი სულიყო, როდის დავხოცავთ ერთმანეთს, რომ უსაფრთხო ყოთ ჩვენი თავი, სხვა მერ დაგხოცოს იმისაგან. ლოკთან ოპტიმიზმურია ხედვა, ამიტომ მისი სახელმწიფო იწყება საკუთრების დაცვის სურვილიდან და არასიცოცხლის შენარჩუნების სურვილიდან. იქნება სახელმწიფო, მაგრამ როგორი სახელმწიფო? ჰობსთან, როგორც უკვე ვთქვით, ეს არის არაპროპორციული განაწილება. ანუ ერთ-ერთი ადამიანი ჰობსის სახელმწიფოში რჩება სახელმწიფოს მიღმა და ეს არის სუვერენი, რომელიც ისევ ბუნებრივ მდგომარეობაში რჩება ჩვენთან მიმართებაში. მას აქვს უფლება მომკლას, წამართოს ყველაფერი, ნებისმიერი კანონი დამიწესოს და მე ვერაფერს ვერ ვთქვი მას. მისი უფლებამოსილება არის განუზომელი. რა თქმა უნდა, ის ეცდება, რომ არ იყოს ტირანი და არ დახოცოს ხალხი და ყველაფერი თავის ეგოისტური სურვილებით არ გამოიყენოს, იმიტომ თუ ხოცვა დაგვიწყო, მაშინ ჩვენ უნდა გამიშლეს იდეა იმისი, რომ ის ჩამოაგდოთ. იმიტომაც შევქმნით სახელმწიფო, რომ ხოცვა არ დაგვიწყოს არავინ და ძალადობრივი სიკვდილისგან თავი დავიცხოთ, მაგრამ ის თუ ძალადობრივად კლავს ჩვენ, მაშინ ჩვენ მას ჩამოაგდებთ. ამიტომ იდეა ისეთია, რომ ის არ დახოცავს ხალხს, ანუ რაღაც კანონს დაიცავს. მაგრამ ეს კანონი იქნება აბსოლუტური ყველასთვის. და ჩვენ ვერაფერს ვერ ვთქვით მას, ვერ გავაკონტროლებთ მას. ყველა ძალაუფლება მის ხელშია. საკანონმდებლო ძალაუფლება მის ხელშია. სასამართლო ძალაუფლება მის ხელშია და აღმასრულებელი ძალაუფლებაც მის ხელშია. და კონტრაქტი ჩვენთან შეკრული არ არის. არაფრით ვალდებული არა ჩვენ წინაშე. ლოგის ადრე ესაა დამღუპველი. ესა უარესი მდგომარეობა და ბუნებრივი მდგომარეობა. ბუნებრივი მდგომარეობაში შეიძლება ჩემი თავი დავიცვა მაინც და მე თვით შევასრულო კანონი. აქ კი ჰობსთან ამასაც მისპობენ, ამის საშუალებას და ის რჩება მის წინაშე სუვერენის წინაშე სრულიად დაუცველი ხდები. ლოგის ადრე ჩვენ უნდა დავდოთ კონტრაქტი ჩვენ მართველებთანაც. ანუ მართველიც უნდა იყოს კონტრაქტის ნაწილი. ისიც ანგარიშვალდებულია ხალხის წინაშე. ხალხი არის საფუძველი ყველა ძალაუფლების. ამიტომ ხალხი ირჩევს ხელისუფლებას. ეს ლოგთან ესა ორი ხელისუფლება. საკანონმდებლო და მასში ისათავსებს სასამართლო ხელისუფლებასაც და აღმასრულებელი ხელისუფლება. ეს სხვადასხვა არის. ეს ორი ერთმანეთს ეს აბალანსებს. ანუ იქ ხელისუფლებაშიც არის დაბალანსება. შეიძლება კანონმდებლობა მიიღოს რაღაც კანონი და მას ხელი არ მოატაროს აღმასრულებელმა, არ შეასრულოს ის. ანუ თუ არ მოეწონა რა დააბალანსოს კანონმდებლის რაღაც უზურპაცია. შეიძლება კანონმდებლები გულგრილები არიან ხალხის საჭიროებების მიმართ და რაღაც მიიღონ კანონი ხალხის საწინააღმდეგო. მაშინ აღმასრულებელი რომ კეთილი და კეთილია და იცნობს ხალხის ინტერესს უკეთესად, თქვა რა რა კანონს მე ხელს არ მოაწერ, იმიტომ რომ ეს ხალხის ინტერესების საწინააღმდეგოა. მაგრამ იქ არის დაბალანსება. ჩვენ კი გადავცემთ ჩვენ მიერ კანონის ასრულების უფლებას, კანონის ასრულების უფლებას და მოვალეობას აღმასრულებელს და ჩვენ თვითონ უარყოფთ და უარს ვამბობთ ჩვენს მიერ თვითონ კანონის აღსრულებას. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ აი მე ვქირავ პოლიციას, მე უხდი მას გადასახადს, მყავს სასამართლო კანონმდებელი, ამიტომ მან განსაჯოს, დავუშვათ ვიღაცამ რამე მომპარა. მე კი არ მივაგებ საზღაო სამაგიეროს. არა, სამაგიერო მიაგოს კანონმა.